იცი როგორ დახატო ნაძვის ხე, მაშინ ეს ვიდეო შენთვის არის, მიგასწავლი უმარტივეს ხერხებს. როგორც ვიდეოშია ნაჩვენები, ისე შემოხაზე ფუფულა ხაზები. ჩვენ ნაძვის ხეს, რა თქმა უნდა, ძირი სჭირდება, ამიტომ შეძლების დაგვარად დავხატე ფეხი. ამის შემდეგ გადავდივართ მორთვის ნაწილზე. შეგიძლია შენი გემოვნების მიხედვით დაახატო რაც გაგიხარდება. გამოიყენე ის ფერები, რომლებიც გიყვარს და ასე წერტილ-წერტილ დაახატე სათამაშოები. მეორე, მოხაზე ესისებრე ტალღოვანი ხაზები. იდეალური არ არის საჭირო, რომ იყოს. ისევ და ისევ დავხატე ფეხი. და მორთე იმ ფერებით და ფორმებით, რომელიც შენ გიყვარს. მე მაგალითად ყვავილი გავუკეთე. საბოლოო ჯამში დაახლოებით ასეთ შედეგს მიიღებ. მესამე, იღებ შენ საყვარელ ფლომასტერს და ხაზებს უსვამ იქამდე, სანამ შენთვის სასურველ ფორმას არ მიიღებ. მე ცოტა მინდოდა სამკუთხედის ფორმა მიეღო. ამის შემდეგ იღებ შენთვის საყვარელ ფლომასტერს ან კალამს და უსვამ ხაზებს. ჩემ შემთხვევაში თეთრმა კალამმა კარგად არ იმუშავა, თუმცა არა უშავს. გამოვიყენებთ ისევ წერტილოვან მეთოდს და მივიღებთ ნაძვის ხეს. მეოთხე, ბოლო, ისევ ხაზავთ ეს, ოღონდ ამ შემთხვევაში ორჯერ. ვუკეთებთ ფეხს და ისევ ვრთავთ ჩვენი გემოვნების მიხედვით. ისიც ასე, ოთხი ნაძვის ხე მზადაა.